Natalia Diasamidze. It's a cold and crazy world that's raging outside. But baby, me and all my girls are bringing on the fire. Show a little leg, gotta shimmy your chest. It's a life, it's a style, it's a need, it's burlesque. She'll be dancing all night. Pantera tu shveli, magram es ot zalyan magari. Moga gadameria es bichi kiden, khoda me mgoni ro marto es bichi ar gadareula. Ia. Baba ia. Natalia, ese ki piso da knuti kho zalyan magari iqav, magram rogor tsetsqdovani ledi martla zalyan magari khar. Srulia darbazi gagijebulia qveloso da aerobikaze sheda mosla. Da me zalyan minda ro shefinalshi gadaqvede da Batuma iaktivro zalyan minda. Da itsi ra aris ai zalyan nichieri gogo khar, magari gogo khar, lamazi gogo khar da Nika Grigoliasa ptkhilat iqavi, magi utsoloa da Martals geuneba ia, martals geuneba, amloba ia. She mashi kitxe gasatkhovari khar da kide gasatkhovari khar. Kide gautkhovari khar, gasatkhovari tsudi sitqa. Ara ushavs. Qualaperi. Madloba ia. Nika gismend. Მე მგონია რომ ვიღაც აპლოდისმენტები აქვს. როგორი ფანი გამოგიჩნდა? მადლობა. არ შეიძლება აპლოდისმენტი. მადლობა, მადლობა. მოდა დაურეკეთ, დაურეკეთ. საქმე იმაში დაჯექთ, მადლობთ. Сакме имаше ეხა უკვე დანერჩენი ტელეფონი ხო ეს ჩემი შვილი იყო და მისი მეგობრები მე მგონი ყველაფერი ნათქვამია მადლობა ნატალია ჩვენ ყველა ძალიან მოგვეწონა მოკლედ მადლობა ნიკა გეგა თქვენ სხვარ რა მეც აერობიკაზე კი ალბათ ხო ხო არ ვიცი რამდენად გამომივა მაგრამ კარგი იყო ბევრად კარგი იყო ვიდრე წინა, იმიტომ რომ წინაში არ იყო ამდენი ცეკვა და ისა და დაამტკიცა რომ მართლა გეგა ხასიათი იყო მაგარი. მე ვთქვი რომ არისო. აა. მარჩვენე რომ ჩვენ მართლა ხარ. ნიჭიერი და მართლა იმსახურებ აქ ყოფნას და არა მარტო ლამაზი და მოქნილი არამედ მართლა კარგი მოცეკვავე ხარ.
ბათუმი იაქტიურე ბათუმი შეფასებას ჟურის და დიდი მადლობა მეც მოგიწოდებთ რომ ბათუმა იაქტიურებს სხვადასხვის წინაშემოთ ბათუმა ძალიან გამოიჩინა თავი ზარები თქო პირველ ორ ადგილს სწორედ ბათუმის წარმომადგენლები იყვნენ მე იმედი მაქვს რომ დღესაც ასე იქნება და ნატალიას ძალიან ბევრ ზარს გამოგზავნის ყველა ვინც მის გამოსვლას უყურა ეს კი უნდა გააკეთოთ შემდეგნაირად აიღოთ ტელეფონი მაქტის ჯეოსელის ბილაინის აბონენტება და დაურეკოთ მას ნომერზე 0937700006 და გავაცილეთ ნატალიას სცენიდან შენიერი ნატალია Thank you.